მოგესალმებით. მე ხა მიყოფები ოდესაში, ოდესიდან მოგესალმებით, ძალიან ძიანი დღეა. და აქ მიყვარს ხოლმე ველოსიპედი სიარული. და აქ არის ჩემი საყვარელი კაფე, სადაც შემოვიდა და ეგრევე იციან, რომ თითო ჭიქა სოვინიონ ბლანკი უნდა დავლიო, ახალი ზელანდიური ან ოდესური. და მაგრამ რატო ჩავერ? ამ ცოტა ხნის წინ ამ კაფეში მოვიდა ჩემთან ერთი ადამიანი, სურათი გადაიღო, ბევრი მოდი სურათი გადასაღებად. და მე მეკითხა, რომ ბიზნესი ქონდა ბათუმში, ააშენა იქ კორპუსი და ამ კორპუსის აშენების ნებართვაში გამოართვეს ბათუმში მას ქრთამი. და თქვა, რომ აი მე უბლებოდი, რომ საქართველოს შეთანხმებს არიღებენ, სამწუხაროდ ჩავედი და აი ესეთი სიტუაცია მაქვს ქრთამი აიღეს. დღესდღეობით მოფრინავდი აქ ოდესაში თვითმფრინავით. გვერდზე გადმომიჯდა ბიზნესმენი ამერიკელი ფლორიდიდან და მან მითხა, რომ შემოაქვს დიდი რაოდენობით რაღაც პროდუქტები უკრაინაში, საქართველოში და ადრე თქვენ დროს საქართველოს საერთოდ 64 იყო. მე კიდე 2-3 წელი გაგზავნა. ბოლო 2 წელი ინტენსიურად იღებენ ქთამებს ისევ საბჟოსო. და მაინც სიტუაცია ცოტა ჯობია უკრაინას, მაგრამ ქთამები დაიწყო და კორუფცია თელი მასშტაბით. ერთი დეველოპერი უკვე ბათუმური ამასი რაც გადავიკვეთეთ კიევში და მითხა, რომ თბილისში კორპუსის აშენებაზე კალაძეს გადაუხადა ფული და საერთოდ კალაძე ფულს იღებს ყველა კორპუსიდან ყველა სამშენებლო ნებართვიდან. მე ამას იმიტომ გიყვებით, რომ ეხა ბევრი დისკუსია უნდა შერჩეთ თუ არ უნდა შერჩეთ. აი აქ გვერდზე არის ერთხაც არის ხალხი, ბანაობს ოქტომბრის შუარიცხვებში პლაჟი, რომელსაც ოდესელები ეძახიან სააკაშვილის პლაჟს. ეს არის ძალიან ლამაზი ადგილი, მიტაცებული ჰქონდა ერთ კიეველ მილიარდერს და როდესაც მე აქ გავხდი გუბერნატორი, მივედი ბულდოზერებით ჩამოხსენ ეს ღობე, გაუხსენი ხალხს, დავიწყეთ ამ პლაჟში მოწყობა და დაარქვეს ოდესელებას სააკაშვილის პლაჟი და რამდენიმე ასეთი პლაჟი დაუბრუნდნენ ოდესელებს, რომელიც მიტაცებული ჰქონდათ ადგილობრივ თუ კიეველ ოლიგარქებს. ახლა მე მინდა კითხოთ კიდე. უფრო სამართლიანი იქნებოდა, რომ გვეთქვა, რომ ყველას ყველაფერი უნდა შერჩეს, ეს პლაჟი უნდა იყოს ოლიგარქის საკუთრებაში. სამართლიანი იქნება თუ არა ის, რომ ივანიშვილს შერჩეს ბოტანიკური ბაღი, რომელიც დიდი ნაწილი მიტაცა. სამართლიანი იქნება თუ არა, რომ ივანიშვილს შერჩეს დენდროპარკი, რომელიც ამოთხარა თელი საქართველო გადათხარა. სამართლიანი იქნება თუ არა, თუ სამართლიანი იქნება ის, რომ ეს დაუბრუნდეს ქართულ ხალხს და მაგალითად ზღვა დაუბრუნდეს თავის ნაპირებს და არა ისე, როგორც ივანიშვილს მიყვარა თავის სახლთან და მიწა დაფარა. სამართლიანი იქნება თუ ეს არა, რომ ის რაც გაძარცვს, თვითონ იცით რა არის, აი კორუფცია არის სიბინძური. აი როცა ცხოვრობ და სახლში რო ეჩვევენ და გაჩვევენ თანდათან სიბინძურეს, ნაგავს გარშემო, არაკნებს არის, აი ესეთივე კორუფცია. აი ეს ყველა ივანიშვილი, მისი ნაცაები, ეს ყველა პარლამენტარები, რომელთ აიშენეს უზარმაზარი სახლების სასახლეები, ეს მინისტრები, ეს კალაძე, ისინი გვაჩვევენ ჩვენ სიბინძურეში და ნაგავში ცხოვრებას. თქვენ სუნი არ გაწუხებთ? და თქვენ და გიყვებიან ზღაპრებს ამავე დროს, რომ აი სააკაშვილი მოვა ბოროტი და ყველას ყველაფერს წართვის. ბიზნესი არის ხელშეუხებელი. ბიზნეს არავინ არ უნდა შეეხოს, ერთით მან უნდა ჩამოვარდეს. მაგრამ ქართული ხალხი და ოლიგარქებს მიტაცებული კოლეგა, რა თქმა უნდა უნდა დაუბრუნდეს ქართულ ხალხს. და რა თქმა უნდა ამ ხალხმა უნდა აგოს პასუხი სამართლიანი საერთაშორისო მოსამართლეებით დაკომპლექტებული სასამართლოს წინაშე. რა არის უჩვეულო და განსაკუთრებული? აი ხათ კითხეთ იმ ოდესელებს, ვინც ამ პლაჟს ხედა. არიან თუ არა ბედნიერები, რომ ეს პლაჟი მათ დაუბრუნდათ, შეუძლიათ მოვიდნენ და სრულიად უფასოდ დაჯდნენ ქალაქის საუკეთესო ნაწილში, რომელიც აღებული ჰქონდათ იმათ. ზუსტად ასევეა საქართველოში. და ისინი თუ სააკაშვილზე როყვებიან ამას, პრაქტიკულად თქვენსა და თქვენს კეთილდღეობას შორის, თქვენსა და უკეთეს ცხოვრებას შორის დგას ეს კორუფცია და მათი ბინძური პროპაგანდა. თქვენსა და ჩემს შორისგან არის. მაგრამ მე რო გამწიო გვერდზე, ხვალ შეიძლება გავქვემე საერთოდ აღავიაცეო, მაგრამ თქვენსა და თქვენს მომავალ შორის, თქვენსა და უკეთეს ცხოვრებას შორის, ისინი ხო ამ კორუფციით ძარცოვენ ყოველდღურად, ისინი ხო ლახავენ საქართველოს სახალხს. საქართველო ხო ძალიან მაგარი სახელი ხო და თავმოყარეობის საკითხია, რომ ისევ ახალაპარაკნე, რომ საქართველოში არის კორუფცია. მართლა უნდა დავამთავროთ ეს ყველა, საქართველოს უნდა გათენდეს და ამას ყალიან გავა, გათენდება კიდევაც. აბა თქვენც.